სამობა ჩემ კაბინეტში. აუ კიდე ჩემი კაბინეტიო იცო. კარგი რა ის ჩემი კაბინეტი უნდა იყოს. თუ გინდა ერქვა საგრამ, არა ბავშვები რა შემოგივარდებიან, მე რა არ თქვა რა ჩემ კაბინეტში რატო ვარდებიანო. განერო დაკეტავ გააყებენ ჩვენები. ესე იგი, აქ კიბის ქვეშ გვაქვს ამ ეზოში გასასვლელი. ეს ეზოც გამოვიდა ძალიან კარგი. ხო, ეხა დიდი გამოვიდა და მაგარია. ის როგორი ეზოა? აი, რო გინდა რომ განმარტავდა და ყოველს დაემალო. კაი, წამოდი აბა. ესე იგი, ეხლა აქ გვაქვს ესეთი რამე, რომ აქ შევდივართ საერთო სულწერტილში, რომელიც აქ იქნება განთავსებული და აქედან შევდივართ ჩემს კაბინეტში. რომელსაც ცოტა ანუ აქ რაღაცა დერეფანი ვიქნება. ხო, დერეფანი ვიქნება. შევდივართ კაბინეტში. რომელსაც აქ თავის სულწერტილი ექნება. შესაძლოა სადა აქვს სულწერტილს? შესაძლოა. აა, ეგრევე, ეგრევე. არო შედიხარ მარცხენა მხარეს არის სულწერტილის შესაძლოა და აქ ის თან არის, იცი? აქედან იქით ბარბიქიუს ვუყურებ ჩემი გაგა. ხო და ვერ შეძლებ მუშაობას. იქ რო ხალხი ერთობა, შენ აქ როგორ განმარტავდა და იმუშავე. სუი ხო არ იქნება ის ხალხი? ძირითადად ხო სუი იქნება. ხო, მაგრამ როცა ხალხი იქ იქნება და მე ძიქ ვიქნები, აქ ვარ ვიქნები. სამუშაო თუ აქნება. შესაბამისად ჩვენ იქ ვიქნებით, ბავშვები აქ იქნებიან. არა.